დროა გავიგოთ. დროა ვიმსჯელოთ. დროა დავსვათ მწვავე კითხვები. დროა მივიღოთ ამომძრავი პასუხები. Ток-шоу Хронометри. ეკა ვეფხვაძესთან ერთად. Радио Имеце. Საღამოშიდობის პირდაპირ ეთერშია გადაცემა ქრონომეტრი, სტუდიაში ეკა ვეფხვაძე მუშაობს. ჩვენი გადაცემის სტუმარი დღეს გახლავთ გიორგი რუხაძე, ექსპერტი და მასთან ვისაუბრებთ ნატოსთან დაკავშირებით, ასევე ევროკავშირთან დაკავშირებით საკითხებზე. მე მას მივესალმები საღამოშიდობის გიორგი. Მოგესალმებით ქალბატონო ეკა, მივესალმები რადიოს მსმენელს. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. 2-92-11-99 გახლავთ ჩვენი ტელეფონის ნომრები, შეგიძლიათ დარეკოთ ამ ნომრებზე და დასვათ შეკითხვები პირდაპირ ეთერში. თუ კი ასეთი შეკითხვა გაგიჩნდებათ, არც უკრაინა და არც საქართველო ამჟამად ნატოში გაწევრიანების გზაზე არ არსებობს ნატოს ახალ გაფართოების გეგმა. ეს განცხადება ამერიკის პრეზიდენტმა ამერიკა-ევროკავშირის სამითან დაკავშირებით გამართულ პრესკონფერენციაზე გააკეთა. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ ამერიკის პრეზიდენტის ბარაკ ობამას განცხადება. Ukraine or Georgia. Arts Ukraine da arts საქართველო ამჟამად არც განა ნატოში გაწევრიანების გზაზე არ ყოფილა და არ არის ნატოს დაუყოვნებელი გაფართოვების გეგმა. ერთ-ერთი მიზეზი რატომაც უკრაინას ნატოს წევრობაზე განცხადება არ გაუკეთებია, ეს მისი რუსეთთან დაძაბული ურთიერთობის ბრალია. არ მგონია რომ ეს მალე შეიცვალოს. შეერთებულ შტატებსა და ევროკავშირს სურს ალიანსის არაწევრი ქვეყნებიდან მხარდაჭერა გაუწიონ იმ სახელმწიფოებს, რომლებიც იზიარებენ დასავლეთის პრინციპებს და იდეალებს. ამიტომ ყველა ზომას მიმართავთ, რათა მხარი დაუჭიროთ უკრაინას, მის არჩევნებს, მის ეკონომიკას და გავაგრძელოთ რუსეთის იზოლაცია იმ ნაბიჯების საპასუხოდ, რომლებიც მან გადადგა. ეს იყო ბარაკ ობამას განცხადება, რომელიც როგორც თქვი პრესკონფერენციაზე გააკეთა, რომელსაც რა თქმა უნდა მოყვა გამოხმაურებები თბილისში და დღეს მთელი დღის მანძილზე კეთდება განცხადებები მთავრობის, ასევე ოპოზიციის, ექსპერტების მხრიდან. გიორგი, რა თქმა უნდა ამ განცხადების კომენტირება მინდა შენ გთხოვო, როგორც საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტს. Რას ნიშნავდა ეს განცხადება? ანუ იყო მოლოდინები, გარკვეული მოლოდინები მაპთან დაკავშირებით, თუმცა ყველაფერი გამოირიცხა ამ განცხადების შემდეგ, როგორ ფიქრობ? Არამც და არამც, გაუბრუნო ეკა, მე მინდა დავიწყო იქიდან, თუ რა მოლოდინი იყო საქართველოში უელსის სამიტთან დაკავშირებით. მე არ მგონია, რომ საქართველოში იყო ერთი ადამიანი მაინც, რომელიც ფიქრობდა, რომ უელსის სამიტზე საქართველო გახდებოდა ნატოს წევრი და სწორედ ეს იგულისხმა ამ შემთხვევაში ამერიკის პრეზიდენტმა, რომ არ არსებობს დაუყოვნებლივი გაფართოების გეგმები და ეს უაც არნიშნავს, რომ არ არსებობს გაფართოების გეგმა ალიანსისთვის. ეს პირველი. მეორე, მას არ დაუკონკრეტებია და ან არ უთქვია კონკრეტულ მდგომარეობაში, რომ საქართველო ვერ მიიღებს გაწევრიანების გეგმას, რომელსაც ჩვენ და საერთოდ ისინიც მაპს ეძახიან. რა თქმა უნდა, ეს ამცირებს საქართველოს შანსებს დღევანდელ მდგომარეობაში მიიღოს მაპი, თუმცა ეს არ გამორიცხავს ამას არამც და არამც და პირველ რიგში მიუღებელია, ასე ვთქვათ, კაპიტულანტური განცხადება საქართველოს პრემიერ-მინისტრის მხრიდან, რომელიც ამბობს, რომ ეს არის რეალობა და საქართველო უნდა შეეგუოს ამ რეალობას. რეალობა მართლაც არის, რომ შემდეგ სამიტზე საქართველო ვერ გახდება ნატოს წევრი და ეს რატომ არის კაპიტულანტური განცხადება? ეს არის რეალობა ნამდვილად, მაგრამ საქართველო არ უნდა შეეგუოს ამ მდგომარეობას. საქართველომ უნდა გადადგას ნაბიჯები იმისათვის, რომ მაქსიმალურად მეტი მიიღოს კონკრეტულად უელსის სამიტიდან გამომდინარეც და შემდგომშიც. და კიდევ ერთი საქართველოს, ანუ მოგვიანებით ვისაუბრებ იმაზე უკვე, როგორ უნდა უპასუხოს საქართველოს. აი, რა შეიძლება, რა უნდა მიიღოს მეტი? გიორგი, იქნებოდით ამაზეც ვისაუბროთ. დაუბრუნდები ბარაკ ობამას განცხადებას, აუცილებელია კარგად გავაანალიზოთ კონტექსტი, თუ ზუსტად რა თქვა ამერიკის პრეზიდენტმა, რა იგულისხმა ამ ყველაფერში და მეტიც, რისთვის ჭირდებოდა ამის თქმა. მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ მე მიმაჩნია, რომ ეს იყო მისი მხრიდან სუსტი განცხადება და ეს არის ჯაჭვი იმ განცხადებებისა და იმ პოლიტიკისა, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატების მემარცხენე ხელისუფლება ახორციელებს რუსეთთან მიმართებაში. მე არ ვმალავ და ბევრჯერ მითქვამს, რომ ასეთი რბილი დამოკიდებულება კრემლთან, განსაკუთრებით ყირიმის, ასე ვთქვათ, მოვლენების ფონზე,
ეს არის ძალიან სუსტი პოლიტიკა და ეს იქნება არაპროდუქტიული პოლიტიკა. თუ დავიწყებთ იქიდან, რომ ბარაკ ობამამ ფაქტობრივად გააკეთა სამხედრო ინტერვენციის განცხადება სირიასთან მიმართებაში, თუმცა შემდეგ ეს ყველაფერი შეცვალა, მან შესაბამისად არ დასაჯა რუსეთი სნოუდენის ისტორიასთან დაკავშირებით. რა ამ ყველაფერს შემდეგ უკვე მოყვა უკრაინა და დღეს თუ რუსეთი გადარჩა, მოდი ასე ვთქვათ, დაუსჯელი და ყველაფერი თითქოს იქითკენ მიდის, რომ ეს შესაძლოა მოხდეს, ამით არ დამთავრდება ეს ყველაფერი და მოხდება კიდე სხვა მოვლენები, რომლითაც დაიშჯება ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროკავშირის რიგი წევრების, ასე ვთქვათ, სუსტი და მოუქნელი პოლიტიკა ამ მიმართულებით. ახლა დაუბრუნდები თვითონ განცხადებას. ეს მინდა ერთი თვითონ კითხო. აი, რატომ იყო ნახსენები, თქვა, შეთთომა იყო ის, რომ ნახსენები იყო საქართველოს უკრაინასთან ერთად ამ განცხადებაში. რატომ, მოდით ეს რო გავშიფროთ, რა ორივე ერთად იყო მოხსენიებული, ხო, უკრაინას, თუმცა უკრაინას არ აქვს ამბიცია ნატოში გაწევრიანების. დიახ. დავიწყოთ თვითონ განცხადება, რას ნიშნავდა. განცხადებაში ის გულისხმობდა, რომ დღეს, ანუ ამჟამად არ არსებობს ნატოს გაფართოების გეგმა და ამჟამად საქართველო და უკრაინა არ იმყოფებიან ნატოს წევრობის გზაზე. რაც ნიშნავს, რომ არც საქართველოს, არც უკრაინას არ აქვს გაწევრიანების ამოქმედო გეგმა. თორემ ეს რაც არ ნიშნავს, რომ მაგალითად საქართველო არ მიისწრაფვის ნატოსკენ, ან არ არის ასპირანტი ქვეყანა. ეხლა რაც შეეხება ნეგატიურ ასპექტებს, როგორც თქვი, ჯამში ეს განცხადება იყო ცუდი საქართველოსთვის, აქ ორი აზრი არ არსებობს, და განსაკუთრებით ცუდი იყო იმიტომ, რომ საქართველო და უკრაინა მოხსენებული იყო ზუსტად ერთ კონტექსტში ნატოსთან მიმართებაში. არა, და ეს არ არის მართებული იქიდან გამომდინარე, რომ უკრაინის, ასე ვთქვათ, სწრაფვა ნატოსაკენ დასრულდა 2010 წელს. და დღესაც კი, როდესაც უკრაინა არის ომის მდგომარეობაში რუსეთთან და წესთა და რიგით ისინი, ნუ, გამალებით უნდა ეძებდნენ სამხედრო დახმარებას სხვა რომელიმე ბლოკისგან და კონკრეტულად ნატოსგან, იმიტომ რომ სხვა ბლოკები აქ არ არის, სამხედრო ბლოკები, დღევანდელ მდგომარეობაშიც კი უკრაინის პრემიერ-მინისტრი, პრეზიდენტი აშკრიად ამბობენ, რომ უკრაინა არ მიისწრაფვის ნატოსკენ და არ თხოულობს წევრობას. საქართველოს შემთხვევაში ეს ყველაფერი არის სხვაგვარად. საქართველო ყოველთვის მიისწრაფოდა ნატოს წევრობისგან, ნაბიჯ-ნაბიჯ ის ასრულებს იმ ნატოს რეკომენდაციებს, რომელსაც ჩვენი ჩრდილოატლანტიკური საბჭოს წარმომადგენლები გვაძლევენ, და ამ კონტექსტში საქართველოს უკრაინასთან მოხსენიება გამოვიდა, რომ საქართველო დააქვეითეს ასპირანტი წევრი ქვეყნებიდან, და როგორც იცით, 2 წლის წინ საქართველოს მიიღო ასპირანტი ქვეყნის სტატუსი ჩერნოგორიასთან და ბალკანეთის ნახევარკუნძულის სხვა ქვეყნებთან. ამ კონტექსში ობამას განცხადება იყო ცუდი, იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს ჩააყენა ფაქტობრივად იმ ქვეყნების რიგში, ან იმ ქვეყნების გვერდზე, რომელთაც საერთოდ არ აქვს განაცხადი ნატოს ევროპაზე. რატომ მოხდა ეს, გიორგი? ანუ არ ვიცი, ხა ვერ ვიტყვით, რომ ობამა არ არის ინფორმირებული უკრაინასთან მიმართებაში, რომ მას არ სურს ნატოს წევრობა. ეს არის მიზეზი, რომ ჩააყენა ამ ქვეყნების რიგში და კიდევ უფრო დააქვეითა? აი, რა უნდოდა ამით, რისი თქმა უნდოდა? მე მიმაჩნია, რომ ეს არის დიდი პოლიტიკის ნაწილი, და თვითონ თლიანად თუ გადავხედავთ ბარაკ ობამას გამოსვლას, და ეს არ იყო გამოსვლის ნაწილი, მინდა გითხრათ, ეს იყო კითხვა-პასუხის ნაწილი, როდესაც ჟურნალისტებმა დაუშვეს ეს კითხვა გაფართოვება, იგეგმება თუ არა ალიანსის განსაკუთრებით ყირიმისა და უკრაინის მოვლენების ფონზე. აი, აქ უპასუხა მან შეკითხვას, ეს არ ყოფილა მისი სიტყვა გამოსვლის ნაწილი, თუმცა მისავე სიტყვაში იყო საკმაოდ, მოდი ასე ვთქვათ, მისი სიტყვა რაღაცნაირად წააგავდა ინგლისურად თუ ვიტყვით სტაფილოსა და ჯოხის, ანუ ქართულად ეს ყველაფერი არის კამფეტისა და მათრახის პოლიტიკა. მან საკმაოდ, ასე ვთქვათ, მწვავე რაღაცეები თქვა რუსეთზე და ისეთი რამეები, რაზეც აუცილებლად, ასე ვთქვათ, მწვავე რეაგირება ექნება რუსეთს. მაგალითისათვის მან თქვა, რომ რუსეთი არის მხოლოდ რეგიონული, ასე ვთქვათ, სახელმწიფო, რომელიც აი ამ ყველაფერს მართავს და არა მსოფლიო ძალაუფლება, როგორც ადრე იყო. ასევე, მოდი ასე ვთქვათ, რუსეთს ყველაზე მტკივნეულ ადგილას დააბიჯა ფეხი და თქვა ამერიკის პრეზიდენტმა, რომ ამერიკა მზად არის
განსაკუთრებით იმ ქვეყნებს, რომლებიც დიდწილად არიან რუსულ გაზზე დამოკიდებულები, მიაწოდოს გაზი და ასე ვთქვათ, მოიწონა ევროკავშირის სტრატეგია, რომელიც დღეს მისი განხორციელება არ ხდება, მაგრამ ხდება მისი ბოლომდე შემუშავება, რათა განხორციელდეს საჭიროების შემთხვევაში, და ამ შემთხვევაში ევროპა უკვე რუსეთისგან გაზს აღარ მიიღებს, ან მიიღებს შედარებით ნაკლები ოდენობით, და ის დანაკლისი, რომელიც იქნება, ამას ასე ვთქვათ, შეავსებს ამერიკის შეერთებული შტატები. ანუ ეს სერიოზული განცხადება იყო, ასევე სერიოზული განცხადებები იყო ფინანსური თუ ეკონომიკურ ზეწოლაზე, ლაპარაკია ასევე დიდი რუიანიდან მის გარიცხვაზე და ასე შემდეგ, მაგრამ პარალელურ რეჟიმში ამერიკის პრეზიდენტმა დაიწყო კრემლის დარწმუნება, რომ კი, რა თქმა უნდა, ეს იქნება ჩვენი პოლიტიკა, მაგრამ ჩვენ არ გადავალთ რაღაც ზღვარს. და ეს რაღაც ზღვარი გაულო პუტინს და უთხრა, რომ სიდრა, ანუ უკრაინასა და საქართველოს ამ ეტაპზე სამხედრო თვალსაზრისით ჩვენ არ ვეხებით. ანუ ეს ბჭყალებში კვლავაც კვლავაც, ასე ვთქვათ, ნატოს გაფართოების ზონაში არ შედის დღეს და ხვალდაზე. ანუ ეს არის ტკივილი თემა რუსეთისთვის. მნიშვნელობა იყო, რომ ეხლა ნუ გაგიჟდები, ეხლა დონეცკს და სხვა დანარჩენ რუსულად მოლაპარაკე უკრაინულ იმებს ნუ აიღებ და ნუ დაიწყებ მაგაზე შეტევას. ასევე შეიძლება ეს ნიშნავდეს, მინიშნება, რომ იგივე რაღაცა საქართველოსთან მიმართებაში არ გააკეთო, იმიტომ რომ ამისთვის შენ მიზეზი არ გაქვს ჯერჯერობით და ამ ეტაპზე. თუმცა მიმაჩნია, რომ ეს პოლიტიკა, ასე ვთქვათ, მათრახისა და ტკვილეულის პოლიტიკა არ ჭრის რუსეთზე, და ამის უამრავი მაგალითი იყო, და მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა დოზით ობამა შეეცადა, რომ ესე ამოვნებინა რუსეთი, გარდა იმისა, რომ ძალიან ბევრი რამე ისეთი თქვა, რაც ძალიან გააბრაზებდა და გაამწარებდა, საბოლოო ჯამში ასეთი პოლიტიკა არ მუშაობს. ამით ჯამში დაზარალდება საქართველოს ინტერესები, დაზარალდება ასევე უკრაინის ინტერესები, მიუხედავად იმისა, მას აქვს, ასე ვთქვათ, სწრაფვა ნატოსკენ თუ არ აქვს, დაზარალდება იმიტომ, რომ როდესაც ორი ადამიანი, მნიშვნელობა არ აქვს რა ტიპის შერკინებაში არ უნდა იყოს ერთმანეთთან, ან ორი სახელმწიფო, როდესაც შენ ასეთ რამებს აკეთებ და ეუბნები, რომ იცი რა, მე ამის გამკეთებელი არ ვარ, ეს ნიშნავს, რომ შენ კოზირებს, ანუ კარტს აწყობ მაგიდაზე და ის ხედავს უკვე მანევრს შენსას, რისი გამკეთებელი ხარ და რისი არ. აუცილებელი არ არის ასეც რომ ყოფილიყო ობამას მხრიდან უფრო, ჩემი აზრით, ჭკვიანური გადაწყვეტილება იქნებოდა, რომ ამაზე საერთოდ არ ელაპარაკა. იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც აქ სიჩუმე იქნებოდა, ყოველთვის ექნებოდა კრემლს იმის შიში, რომ ვაიდა დასავლეთმა ეს ნაბიჯი გადადგას. ძალიან საინტერესო, ამას ბევრი კითხვა მოყვება. აი, კრემლმა როგორ შეიძლება ეხა იმოქმედოს, ან საქართველომ რა უნდა გააკეთოს? ოღონდ ამ სმენელი გვყავს, მოდით მოусმინოთ და ამის შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. გისმენთ აღმშვიდობის. გამარჯობა, ქალბატონ ეკა. გამარჯობა. მერტო მართა. აი, ესეთი კითხვა მაქვს, რომ იცით რა, ჩვენ უკვე მოსახლეობის დიდ ნაწილს ამოგივიდა სპეკულირება ამ ნატოთი და ამ მაპით. რატომ არ შეიძლება, რომ ჩატარდეს, აი ხლა არჩევნები ხო ტარდება, რეფერენდუმი, და ჩაიწეროს რა გვინდა, ვინ უჭერს მხარს ნატოს, ვინ უჭერს მხარს ევროკავშირს და ვინ უჭერს მხარს მაგალითად ევროაზიური კავშირი რო არის, რომ ვანახოთ იმ ევროპელებს, რომ ეხლა მოუჩენ ამ ნატოთი სპეკულირება, იმიტომ რომ ნაკლებად გვაინტერესებს ის ორგანიზაცია, რომელმაც პრებალტიკასაც კი უთხრა და პრებალტიკის ქვეყნებს, რუსეთი რო თქვენთან შემოვიდესო, ჩვენო მარტო აღშფოთდებითო. დანახოთ რა ჩვენი არჩევანი, იმიტომ რომ ამით იყო ნაციონალების სპეკულირებას მორჩება ერთხელ და სამუდამოდ. რა შეიძლება ამის საკეთება? კარგი, დიდი მადლობა ზარისთვის. რა შეგიძლიათ უთხრათ? ამ კითხვა მადლობა პირველ რიგში შეკითხვისთვის, თუმცა ეს შეკითხვა არ იყო, უფრო მოსაზრება იყო. მოსაზრება იყო, გებათო. მე ვიტყოდი, რომ ერთხელ ჩატარდა უკვე ასეთი რეფერენდუმი საქართველოში და ყველასთვის ნათელია, თუ რა მიმართულებით მიდის ქართული მოსახლეობის უმრავლესობა. მე არ მგონია, რომ დღეს არის ამის აუცილებლობა, რომ ჩავადაროთ კიდევ ერთი რეფერენდუმი და გადავამოწმოთ საქართველოს მოსახლეობა. შესაძლოა უჭერს მხარს თუ არ უჭერს მხარს. თუ კი ასეთი აუცილებლობა დადგა, ამას ჩვენ აუცილებლად ვიგრძნობთ ყოველ ნაბიჯზე, იგივე ქუჩაში, ანუ პოლიტიკურ სპექტრში, და ისე თუ შევადარ, ანუ იგივე პოლიტიკურ სპექტრში, მოდი ასე ვთქვათ, 90% პოლიტიკური პარტიებისა თუ პოლიტიკოსებისა მაინც
ასე ვთქვათ, დასავლური მიმართულებით და ნატოსკენ მიმართულებით იხრება. არასამთავრობო ორგანიზაციებს თუ გადავხედავთ, შეიძლება არ იყოს ერთი ან ორი ორგანიზაცია, რომელიც ასე ვთქვათ, ევრაზიულ კავშირში გაწევრიანებას ემხრობა ან რაღაცა ფორმით. თუ მივაქცეთ ყურადღებას იმ აქციებს, რომელიც ხა იმართება 95 ან 98% ორგანიზაციებისა, რომელიც ამბობს, რომ საქართველოს დასავლური არჩევანი არის უალტერნატივო. ასე რომ დღეს მე მგონი ეს ყველაფერი ნათელია. Tu ki dadgeba aseti kitkhvis nishani da rodesac miuakhloudeba sakartvelo natos tserobas da tu ki aseti kidev ertkhol amob kitkhvis nishani ikneba autsebotno chatardes mashina aseti referendumi rom ar darchis kitkhvebi kidev ert ismeneli qvas gismen sagamushidobis sagamushidobis mogesalmebit pirveli shi minda vtkva ro albat tken tsitsits da mez daofiksire politsias ro natos și Ucrainii șeslas sam minimum salam khala komis gamoiçes da uprometi roar avtkvat. Ekhla ratsexeba Sakartvelos. Sakartveloshi NATO șeslashi me zalyan lidi echimepareba da aris problemebi, imitoro ras ushvebit teritoriebs, anu teritoriebze uars vatskhadebt, tu ra protsesebs velodebit da ertits. Chven NATO sanatslot unavtsadot ertkhel mains რუსეთთან მოლაპარაკებები, ანუ ეხლა მიუფიქროთ, მაპი აუცილებლად უნდა მოგცეს დასავლეთმა, რომ ჩვენ ამით ვცადოთ რუსეთთან ტერიტორიების სანაცვლოდ ვარაობა მაპის სანაცვლოდ. თუ ამაზე რუსეთი არ მოდის, მაშინ ჩვენ უკვე ჩვენ საფრთხეები ირგვლივ ძალიან ბევრი გვაქვს და აქედან გამომდინარე მეორე უკვე შეიძლება ფიქრი უკვე ტერიტორიების დროებით სანაცვლოდ ნატოში შესვლას, იმიტომ რომ რუსეთი ამაზე არ მოდის. აი ამაზე შეიძლება ვაჭრობა და არა იმაზე რომ უცებ ნატოში შევიდეთ და არ მოусინჯოთ ის მაინც რომ რუსეთი მაპის სანაცვლოდ, იმიტომ რომ მაპის გამო მას შეუძლია თავის მოსახლეობას უთხოს რომ აი მე იმიტომ თმობ ტერიტორიებს და თან გარანტიებით რომ იქ არაფერი ძალადობები არ მოხდება იმ ორ რეგიონში, ამიტომ ეს სასარგებლო იქნება ჩვენთვისაც, ჩვენი სახელმწიფოსთვის და ამიტომ თავის მოსახლეობას დაითანხმებს. გასაგებია, დიდი მადლობა, მადლობ ცარისთვის. ანუ აქ საუბარია ტერიტორიებთან დაკავშირებით, ამაზე მუდმივად არის ხოლმე პოლემიკა ტერიტორიების თუ ტერიტორიების გარეშე შეიძლება. მე მინდა ასე ვთქვათ, სმენელს უპასუხო, რომ ეს არის არასწორი შეგრძნება ან ასეთი მოთხოვნა, რომ თუ კი საქართველოს ტერიტორიებს დატოვებს ლაპარაკი აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონზე, მაშინ ნატო მიიღებს მას, ამ პირიქით თუ ის არ იტყვის ამაზე უარს, არ მიიღებს, ეს არის ზღაპარი, მოდი ასე ვთქვათ, არა რეალობასთან დგას ძალიან შორს. იქიდან გამომდინარე, რომ ამაზე ეს საკითხი საერთოდ არ დგას. ანუ თუ კი საქართველოს იღებს ნატო, მიიღებს იმ ტერიტორიით, რაც საქართველოს საერთაშორისო სამართლით აღიარებულია საქართველოს შემადგენლობაში. თუ არიღებს ნატო საქართველოს, არიღებს რაც დარჩენილია იმასაც არიღებს. მოდი ამაზე ვაჭრობა, რომ მოდი უარი ვთქვათ აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონზე და ამით ჩვენი შანსები ნატოში გაწევრიანებისა გაიზრდება, ეს არასწორია. იქიდან გამომდინარე, რომ მთავარი საფრთხე, რასაც ნატო ხედავს, ეს არის რუსეთთან სამხედრო დაპირისპირება და არა ის საქართველოს ექნება თუ არ ექნება ესა თუ ის ნაწილი. აქედან გამომდინარე, უკრაინის მაგალითმა ძალიან კარგად დაჩვენა, რომ სულაც არ არის საჭირო ტერიტორიაზე კონდეს ერთი ან ორი არააღიარებული ან რუსეთის მიერ აღიარებული სახელმწიფო. მას ძალიან მარტივად შეუძლია მსგავსი რამ ძალიან მოკლე დროში გააკეთოს. საქართველოს საერთოდ რომ არ კონდეს ასეთი პრობლემები აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში, ეს პირდაპირ არ იმოქმედებდა მის ნატოს წევრობაზე ან შანსზე და ასე შემდეგ. მოდი აქ მთავარია ყველამ ერთად უნდა დავინახოთ ის, რომ საქართველო თუ იქნება მზად და იმდენად სტაბილური იქნება, რომ საშიშროება არ იქნება რუსეთთან საომარი მოქმედებების, ერთი და მეორეს მხრივ საქართველო ბოლომდე შეასრულებს ყველა იმ აუცილებელ ატრიბუტს, რაც საჭიროა ნატოს წევრობისთვის, შანსი იმისა, რომ საქართველოს მიიღებს ნატო, გაიზრდება. როდის მოხდება ეს? აი ეს ძალიან ძნელი საქმელია, იმიტომ რომ ეს გეოპოლიტიკური პროცესია და ეს არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ ტექნიკური პროცესი, რომ შესაძლოა გონიათ, რომ თუ აი საქართველოს თუ ყველაფერი დააკმაყოფილა, მე რა ადგება და ნატო მიიღებს. ნატო არის ორგანიზაცია, რომელშიც შედის
20 მეტი სახელმწიფო და ყველა შემთხვევაში ყველა სახელმწიფომ დასტური უნდა მისცეს საქართველოს. აქედან გამომდინარე ესეთი კონსენსუსის მიღება იმ შემთხვევაშიც კი თუ საქართველოს საერთოდ არანაირი ტერიტორიული პრობლემები არ აქვს და მაინც რაღაცა ცუდ მდგომარეობაშია რუსეთთან, აი ეს ასე ადვილი მისაღები მაინც არ არის. მაგრამ მოდი ასე ვთქვა, ანუ დღეს რაც მოხდა უკრაინაში, ამას არავინ ელოდა ერთი წლის წინ. ხვალ რა მოხდება კიდე სხვაგან, არც ეს არავინ არის. საქართველო მზად უნდა იყოს იმისათვის, რომ როდესაც დადგება მომენტი და აუცილებლად დადგება, მე დარწმუნებული ვარ, საქართველო მზად უნდა იყოს იმისათვის, რომ გადადგას შესაბამისი ნაბიჯი და აუცილებლად დადგება მომენტი, როდესაც ნატოს წევრი ქვეყნები, როგორც ამერიკის შეერთებული შტატები, ისევე ევროკავშირის წამყვანი ქვეყნები იქნებიან იმ მომენტში მზად აი ამ პოლიტიკური გადაწყვეტილების მისაღებად. გასაგებია, როგორი იყო საქართველოში გამოხმაურებები, ვისაუბრეთ პრემიერ-მინისტრის განცხადება ახსენა გიორგიმ, თუმცა სხვა მთავრობის წარმომადგენლების, ასევე ოპოზიციის განცხადებები რამდენად ადეკვატური იყო და როგორ უნდა მოიქცეს ქვეყანა ასეთ შემთხვევაში, იყო თუ არა მოლოდინები გადაჭარბებული რეკლამა ჩვენს ეთერში და რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ ამაზე. ток-шоу «Кронометри» ეკა ვებღოძესთან ერთად რადიო იმეცე. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. გადაცემის ბოლო ნაწილია საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი გიორგი რუხაძე განხოთ. ჩვენი გადაცემის სტუმარი საუბრობთ საქართველოს, ნატო და ევროკავშირი აი ამ თემებზე. გიორგი, რეკლამამდე დავსვი კითხვა უბრალოდ დავაანონსე იმის შესახებ, თუ როგორ იქცევა საქართველოს ხელისუფლება, რა უნდა გააკეთოს მან იმისთვის, რომ გაგრძელდეს მუშაობა ნატოსთან გაწევრიანება, ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით, და როგორ იყო განცხადებები თბილისში, რამდენად ადეკვატური იყო, როგორ ფიქრობ? დავიწყოთ იქიდან, რომ მე ვთქვი უკვე რამდენიმე სიტყვა პრემიერ-მინისტრის განცხადებაზე. მე მინდა მოუწოდო ხელისუფლებას, რომ პირველ რიგში არ არის საჭირო ისტერიკა და განსაკუთრებით კაპიტულანტური განცხადებები, რომ აი ეს არის რაც არის, ჩვენ მეც ვერაფერს ვერ შევცვლით და ასე შემდეგ. მონდომების შემთხვევაში ყველაფერი შეცვლადია და პირველ რიგში საზოგადოებას უნდა აუხსნათ, რას ნიშნავს ეს განცხადება, რას ნიშნავს ნატოს წევრობა და რას ნიშნავს მაპი, ანუ სამოქმედო გეგმა. იყო გადაჭარბებული მოლოდინები, როგორ ფიქრობ აქამდე? აი ხელისუფლების მხრიდან კეთდებოდა განცხადებები რაღაცა გადაჭარბებულად, იმიტომ რომ ოპოზიცია ამბობს, რომ იყო მოლოდინები საზოგადოებას შექმნილი და ეს სრულებითაც არ იყო საჭირო. შეიძლება არ იყო ასეთი, ანუ მიზან მიმართულად შეიძლება არ შექმნილა ასეთი მოლოდინი, თუმცა არც იმის განმარტება ყოფილა, თუ მაპი რას ნიშნავს მაგალითად ზუსტად და როდესაც მიიღებს ამას ქვეყანა, თუ მიიღებს, აი მერე რა ხდება უკვე რამოდენიმე წელი ხშირ შემთხვევაში საკმაოდ დიდი დროა საჭირო იმისათვის, რომ მაპი გადაიზარდოს შემდეგ წევროპაში. მოკლედ, მე დაუბრუნდები ამერიკის პრეზიდენტის განცხადებას. პირველ რიგში ყველამ უნდა იცოდეს, რომ ამერიკის პრეზიდენტს არ უთქვია, რომ საქართველო ვერ მიიღებს მაპს. ლაპარაკი იყო ალიანსის გაფართოების, დაუყოვნებლივი გაფართოების თემაზე და ეს ყველასთვის გასაგებია, რომ ხვალ და ზეგ და მაზეგ საქართველო ვერ გახდება ნატოს წევრი და ეს მოლოდინი არც არავის ქონია. ეს ერთი. ასევე ყურადღება უნდა მივაქციოთ, როგორც თქვი, იმას, რომ ყველამ უნდა იცოდეს, რას ნიშნავს მაპი და რას ნიშნავს წევრობა და რა განსხვავება. საგარეო საქმეთა სამინისტროს მხრიდან სუსტი მუშაობის შედეგი, ესეც ითქვა. ამას დაუბრუნდებით ცალკე, თუ უკვე რა უნდა გააკეთოს, ანუ აი მეორე შემდეგი ეტაპი უნდა იყოს, რომ საქართველოს ხელისუფლება, მათ შორის საგარეო საქმეთა სამინისტრო, სასწრაფო წესით უნდა მოითხოვოს განმარტება ამ განცხადების თაობაზე თეთრსახლთან, კონგრესთან, სასწრაფო კონსულტაციები ამ მიმართულებით და იმის ახსნა, რომ ამ ტიპის განცხადებები აზიანებს ზოგადად საქართველოს ინტერესებს და აზიანებს საერთოდ კავკასიაში სტაბილურობისა და უსაფრთხოების შეგრძნებას. შესაძლებელია ობამა ფიქრობს, რომ ამით პირიქით ის ხელს უწყობს იმას, რომ რუსეთმა შემთხვევით რაღაცა მსგავსი რამ არ ჩაიდინოს საქართველოსთან მიმართებაში, მაგრამ ასეთი, ანუ რუსეთს ამ არწმუნებენ ამაში უკვე ძალიან დიდი ხანია და ჯერჯერობით ვერ დარწმუნდა და მიუხედავად იმისა, რომ უკრაინიდან ნატოსკენ სწრაფვა საერთოდ არ არსებობდა, მაინც ამ მოტივით შევიდა, რომ აი ჩვენ არ დაუშვებთ ყირიმში უკრაინას, ასე ვთქვათ, ნატოს ჯარისკაცებს.
ხარანაედა ძარუნდა დაარწმუნო პუტინი რომ ნატო ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერა სულ აღნიშნავს ნატოს გაფართოვებას ის მაინც ამას აბაბად იყენებს ამიტომ იმის თქმა რომ იცი რა ჩვენ მაინც არ ვფართოვდებით სულ არის პრევენციული განცხადება და სულ აღნიშნავს რომ ეს რამე შედეგს მოიტანს ამიტომ საქართველოს ხელისუფლება ძალიან მკვეთრად ძალიან კაცრად უნდა აუხსნას ამერიკელ კოლეგებს ის რომ მსგავსი განცხადებები იქნება დამღუპველი საქართველოს უსაფრთხოების სისტემისათვის და ასევე ის იქნება სიგნალი ერთგვარი რუსეთისთვის რომ ეს კლავაც დაუცველი არეალია და თქვენ შეგიძლიათ რაც გაგიარგინოთ ის გააკეთოთ ასევე შემდეგი საქართველოს ხელისუფლება უნდა დაირაზმოს იმისთვის და კი არ უნდა ჩამოყაროს ხელები და თქვას რომ იცით რა აი მაპს აღარ მოგცემენ ამ განცხადებებიდან გამომდინარე მაპისთვის უნდა იბრძოლოს აუცილებლად უელსის სამიტისთვის ხა იქ მიიღებს არ მიიღებს მაპს ეს მეორე საკითხია მაგრამ ამოცანა უნდა იყოს რომ მიიღოს და შესაბამისად როდესაც იბრძვი კონკრეტული მიზნისათვის ხო მეტი შანსია რომ ამ სამიტზე თუ არ მიიღებ იქით სამიტზე მიიღებ და თუ კი იწვი და მიუშვებ ამ ყველაფერს დინებაზე ვერასდროს ვეღარაფერს ვეღარ მიიღებ იმიტომ რომ ყურები ჩამოყრა არ ღირს და გზით გვინდა ასე თქვა ძალიან ესე თქვა ძალიან კონკურენტული გარემოა ამ მიმართულებით და საქართველოს თუ არ ივაშკაცა თვითონ თუ არ რეაქტიურა არც დასავლეთი და არც ამერიკის შეერთებული შტატების ეს ხელისუფლება მე იმედი მაქვს რომ შემდეგი ხელისუფლება უკვე რესპუბლიკელები იქნებიან და დამოკიდებულება რუსეთთან ოდნა უფრო სხვანაირი იქნება თუ მეტად სხვანაირი იქნება მაგრამ ამ შემთხვევაში საქართველოს თვითონ უნდა იბრძოლოს ამ ყველაფრისთვის კიდევ ერთი აუცილებლად საქართველოს კი არ უნდა ითხოვოს არამედ უნდა მოითხოვოს აი ამ სამიტზე რომელიც უელსში იქნება იმ პროგრესის შესაბამისი დადასტურება და ნაბიჯი ნატოს მხრიდან რომელიც საქართველოს მიაღწია და მიაღწია საქართველოს შეუძლია თქვას და ამბობს კიდევაც რომ ჩაატარა დემოკრატიული არჩევნები ხელისუფლება შეიცვალა არაძალადობრივი და დემოკრატიული გზით გრძელდება რეფორმები საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდა აგერ ჩატარდება ადგილობრივი არჩევნები და იმედი მაქვს რომ ეს ყველაფერი უკეთეს მდგომარეობაში გადაიყვან საქართველოს და საქართველოს სამხედრო თვალსაზრისითაც სერიოზული კონტრიბიუტორია ნატოს ოპერაციებისა ავღანეთში და აქედან გამომდინარე საქართველოს უნდა მოითხოვოს უკვე რაღაცები აი ამის სანაცვლოდ და არ შეიძლება მიშვება იმათ რაც უნდა ის გააკეთოს. კი ბატონო, გასაგებია ეს რაც შეეხება ნატოს. დიახ, სანამ გადავალთ ხა ევროკავშირზე ამაზე საუბრობთ კითხოთ მანდე უბრალოდ სმენელებს ვეტყვი რომ პროკურატურაში გამართა ბრიფინგი სადაც განმარტება გაკეთდა და მიხეილ სააკაშვილის დაკითხვასთან დაკავშირებით და მე როგორც მომაწოდეს ეხა ინფორმაცია პროკურატურა მიხეილ სააკაშვილის დისტანციურ დაკითხვას თავაზობს და ყოფილ პრეზიდენტს საკუთარი პოზიციის გამოსავლენად ეძლევა ერთკვირიანი ვადა ეს არის მოკლე შინაარსი ამ განცხადებისა რომელიც თქვენ შეგიძლიათ მოისმინოთ 7-ის ნახევარზე ჩვენ თავარ გამოშვებაში ეს უბრალოდ იმისთვის რომ გამეცნოთ თქვენთვის ეს ინფორმაცია ამის მოლოდინიც იყო პრინციპში რომ ასეთ შეთავაზება ძალიან კარგი რომ ასეთ შეთავაზება არის იქნებოდა სხვადასხვა ერთ-ერთი მიზეზი რადგან ამაზე საუბრობ იყო საუბარი იმაზეც რომ პრეზიდენტის დაბარება პროკურატურაში ხელს შეუშლიდა თქვა რაღაცა მოვლენებს იგივე ნატოსთან მიმართებაში ევროკავშირთან მიმართებაში და დასავლეთიდანაც იქნებოდა კრიტიკა რაღაცა სახის კრიტიკა იყო ნამდვილად თუმცა იქ საუბარი იყო ამდენ საქმეზე ერთად დაბარებასთან დაკავშირებით და არა იმაზე რომ იბარებენ მას და ეს ჩვეულებრივი ამბავია საქართველოს მოქალაქეა და თუნდაც პრეზიდენტი ყოფილიყო რომ ის ვალდებული იყო გამოცხადებულიყო ხო ასეც იყო თუმცა ნუ რაღაცა დოზით დასავლეთიდანაც იყო კრიტიკა მე თანხმები ამას კი აუცილებლად გეთანხმებით უბრალოდ აქ მე მივესალმები იმას რომ პროკურატურა მოლბა და ეს არის ხელისუფლების პოზიცია და ძალიან კარგია რომ ხელისუფლებამ დაინახა რომ ამით რეალურად აზიანებდა საქართველოს ინტერესებს მიუხედავად იმისა ყველა ხვდებით რომ ანუ ყველა უნდა იყოს თანასწორი კანონთან მიმართებაში მაგრამ ჩვენ უნდა განსაზღვროთ ანუ ხელისუფლებამ უნდა განსაზღვროს რა არის მისი პოლიტიკური ამოცანა პროკურატურამ უნდა განსაზღვროს რა როგორო აღასრულოს სამართალი და ასე შემდეგ ანუ ეს ერთმანეთში არ უნდა ავრიოთ და ყველა ხედავთ რომ მიხეილ სააკაშვილის საქმე თუ კი ასეთი იქნება იმიტომ რომ ჯერ საქმე არ არსებობს იქნება უდიდესი პოლიტიკური მნიშვნელობის საქმე. აქედან გამომდინარე, მიხეილ სააკაშვილი ჩვეულებრივი მოწმე ან ჩვეულებრივი ასე ვთქვათ ეჭმიტანელი თუ კი ასეთი იქნება ან თუ კი დაპატიმრება იქნება პატიმარი, არ იქნება. ნებისმიერ შემთხვევაში პოლიტიკური სარჩული დაედება. ნებისმიერ შემთხვევაში დაედება პოლიტიკური სარჩული. ამიტომ საქართველოს ხელისუფლება უნდა იყოს
10ჯერ უფრო ფრთხილად, ვიდრე იქნება ჩვეულებრივი პატიმრის თუ მეჭვდანლის შემთხვევაში, იქიდან გამომდინარე, რომ ამან შეიძლება საქართველოს ცუდი პოლიტიკური შედეგები მოუტანოს. ანუ ეს იყო სწორი ნაბიჯი, ხა რაც მე გამოვაცხადე პროკურატურის მხრიდან. ინსტანციურ დაკითხვას გულის მან თავიდან სხვათაშორის ექსპერტთა ნაწილმა მეც მათ შორის თქვი ეს და შევთავაზე, რომ იმის ნაცვლად, რომ პრემიერ-მინისტრის განცხადება ასევე მიხეილ სააკაშვილთან მიმართებაში იყო შეცდომა. დიდი შეცდომა იყო, რომელსაც სხვათაშორის შემდეგ უარყო დღეს სხვათაშორის ამის ეს. ხო, დღეს რომ გაასწრო მოვლენებს, სხვათაშორის მისი განცხადება. და ისიც თქვა, რომ შესაძლებელია სხვა სახითაც დაიკითხოსო და მე არ ვიცი მედიაშიც გაჩნდა ეჭები, რომ ალბათ დისტანციური დაკითხვა იქნებოდა შეთავაზებული. ანუ თავი რა იყო, რომ შესაძლოა პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ ჩვენ მას ძებნას გამოაცხადებთ, ეს მას უნდა და თუ არ უნდა და რას გულისხმობდა ამაში არ ვეძიები, მაგრამ რეალურად ეს იყო მიხეილ სააკაშვილის კრიმინალიზაციის, ასე ვთქვათ, მცდელობა. მეორე მხრივ, მიხეილ სააკაშვილმაც დაუშვა სერიოზული შეცდომა, როდესაც მან, როდესაც მიიღო, ასე ვთქვათ, პროკურატორის გან დაკითხვის, ასე ვთქვათ, მიწევა დაკითხვაზე თუ ასე ვთქვათ, უწება. მან თქვა, რომ ეს არის პუტინის ინტერესების საქართველოს ხელისუფლება პუტინთან გარიგებაშია და ის არ წავა ამაზე. ანუ ესეც შეცდომა იყო მისი მხრიდან, იმიტომ რომ მას სავარაუდოდ უნდა ეთქვა, რომ ის მზად არის პროკურატორთან ითანამშრომლოს. და თუ კი იმაზე ვლაპარაკობთ, რომ ხელისუფლებამ არ უნდა მისცეს დასავლეთს მიზეზი, თვითონ არ უნდა მისცეს მიზეზი, რომ ან ასოცირების ხელშეკრულება, ან რაიმე ფორმით მაპის მიცემა, არ მიცემა, კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს, იმიტომ რომ ისინი თვითონ აფუჭებენ რაღაცას. ასევე მიხეილ სააკაშვილმა არ უნდა მისცეს ამის შეგრძნება, მითუმეტეს დღეს ყირიმის მოვლენების, ასე ვთქვათ, პარალელურად, რომ საქართველოს ხელისუფლება პუტინის, ასე ვთქვათ, დავალებას ასრულებს. მიხეილ სააკაშვილს სამწუხაროდ, მიხეილ სააკაშვილს უფრო მეტი ადამიანი უსმენს დასავლეთში, ვიდრე საქართველოს ხელისუფლებას. ამას სამწუხაროდ ვამბობ, იმიტომ რომ თუ ჩართავთ ტელევიზორს, დაწყებული BBC-დან, CNN-ით, BBC-თა და CNN-და ევრონიუსით დამთავრებული უკრაინული არხები და ყველა მიხეილ სააკაშვილის ის ეთერში. მე არ მინახავს არც ბატონი ღარიბაშვილი და არც საქართველოს პრეზიდენტი რომელიმე უცხოური ტელევიზიის ეთერში. სამწუხაროა ეს ყველაფერი, იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად დღეს სწორედ ისინი უნდა იცავდნენ საქართველოს ინტერესებს, სწორედ ისინი უნდა ჩანდნენ, ასე ვთქვათ, მსოფლიო ტელეეკრანებზე და არა მიხეილ სააკაშვილი. მაგრამ ესე ხდება და აქედან გამომდინარე, მიხეილ სააკაშვილის ნათქვამს ძალიან ბევრი იჯერებს და წარმოიდგინეთ, რომ დაიჯერა ნახევრმა მსოფლიომ, რომ საქართველოს ხელისუფლება პუტინის დავალებებს ასრულებს. ცალკე თემა რა, რატო იჯერებს? ეხა ამაზე უბრალოდ ვერ გავაგრძელებ საუბარს, მართლა ცალკე სასაუბრო თემაა მიხეილ სააკაშვილი, რატომ არის ესეთი მედიისთვის ყოველდ მისაწვდომი და რატო აკეთებს ყველგან ასეთ განცხადებებს და არ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები. უბრალოდ არ მინდა რომ დავტოვოთ, უყურადღებოთ ევროკავშირის თემა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღეს კონფერენციაც გამართა თბილისში, ვიცით, და ამ კონფერენციაზეც გაკეთდა გარკვეული განცხადებები. თუმცა იგივე მიხეილ სააკაშვილმაც თქვა იმ ინტერვიუში, რომ მე ძალიან ეჭვმეპარება, რომ საერთოდ გაფორმდეს ეს ხელშეკრულებაო და საქართველო მივიდეს იქამდეო. საუბარია ივნისში ასოცირების ხელშეკრულების გაფორმებაზე. საუბარი იყო იმაზე, რომ შესაძლოა დაჩქარდეს ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელმოწერა. თუმცა ხედავთ ნატოსთან დაკავშირებით რა მოხდა, არსებობს საფრთხეები და უამრავი საფრთხე, რა შეიძლება მოხდეს, შესაძლოა მოხდეს იგივე და საქართველომ ვერ მოახერხოს ხელმოწერა, ან რა საფრთხეებია? დავიწყებ იმაზე, რომ ნატოსთან მიმართებაში არაფერი მომხდარა. აი ეს არასწორი დამოკიდებულება, ეს რომ რამე მოხდა, არაფერი არ მომხდარა. და რა შეეხება ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას, ანუ ევროკავშირი აკეთებს ყველაფერ შესაძლებელს იმისათვის, რომ ამ ყველაფერმა გადმოიწიოს. ანუ ჯერ იყო დეკემბერში, შემდეგ იყო სექტემბერში, შემდეგ იყო აგვისტოში, ეხლა ივნისში და კიდე საუბარია, რა საუბარია იმაზე, რომ ცოტა უფრო ადრე შეიძლება მოხდეს ეს ამბავი, რაც ადრე იქნება, მით კარგი იქნება, მით ნაკლები დრო დარჩება კრემლს და ასე ვთქვათ ვლადიმირ პუტინს, რომ რაიმე სახის გავლენა მოახდინოს ამ ყველაფერზე. თუმცა გამორიცხული არაფერი არ არის, კიდევ ერთხელ ამბობ, მე უბრალოდ არ მესიამოვნა ძალიან, როდესაც დღევანდელ მასმედიაში ერთ-ერთი მთავარი თემა გახდა თუ ვინ უნდა მოაწეროს ასოცირების ხელშეკრულებას ხელი. ანუ ეს არის პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი თუ საგარე, მაგრამ მთავარი არის, რომ ჯერ უნდა გადახდეს საქართველოს, ასე ვთქვათ, სახელმწიფო, ჯერ უნდა მივიდეს ბოლომდე ხელმოწერამდე და აი მერე შეიძლება ბოლოს და ბოლოს იდავო იმაზე, რაც ჩემი აზრით სადავო საერთოდ არ არის, ვინ უნდა მოაწეროს ამაზე. ეს არის კონსტიტუციით განსაზღვრული და სავარაუდოდ ასეც უნდა იყოს, ხო? პრეზიდენტი, პრემიერ და შესაძლებელია სულ და საგარეო საქმეთა მინისტრმა მოაწეროს ხელი. აბსოლუტურად შესაძლებელია.
მაგრამ ამაზე არ მინდა ეხლა ვიდაო თუ ვინდა როგორ და რანაირად. მთავარია რომ საქართველოს ხელისუფლებამ და ასევე ოპოზიციამ, განსაკუთრებით მათ ვისაც ვისთვისაც მნიშვნელოვანია საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური მომავალი, დღეს ასე ვთქვათ, კონსოლიდირება უნდა მოახდინოს სწორედ იმაზე, რომ არაფერი მოხდეს უახლოეს ერთ თვეში ან ორ თვეში ისეთი, რაც ხელშეუშლის ასოცირების კარ. გიორგი, ეს იქნება, ვთქვათ, ხელი მოეწერა ამას. ეს იქნება გარკვეული თავდაცვითი მექანიზმი საქართველოსთვის, რომ მომავალში გავაკეთეთ ეს განაცხადი და მომავალში საფრთხეები უფრო მცირდება? ხელმოწერის შემდეგ არის ასეთი განაცხადი ეს თუ არა? თუ კიდევ არის მერე საპინტრო ვითით უკრაინასთან დაკავშირებით რა მოხდა? ანუ მოდი ასე ვთქვათ, რომ ეს იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი, განსაკუთრებით ეკონომიკური თვალსაზრისით საქართველოსთვის ეს იქნება ძალიან მომგებიანი, მაგრამ ეს უბრალოდ არნიშნავს, რომ ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელმოწერით მთავრდება პროცესი, ამით იწყება პროცესი, წინ არის ხელშეკრულების აღსრულება, ამისათვის საჭიროა რატიფიკაცია წევრი ქვეყნების მხრიდან და შემდეგი ნაბიჯები უკვე ამ ხელშეკრულებულის ჯერდი რა ჩაიდება ამ ხელშეკრულებაში, ესეც მნიშვნელოვანია და მე მოუწოდებ საქართველოს ხელისუფლებას, რომ აუცილებლად უნდა იყოს იქ მუხლი, რომელიც იტყვის, რომ ასოცირების, ანუ საქართველოს აქვს პერსპექტივა ევროკავშირის წევრობისკენ და ეს არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ ერთი ნაბიჯი, რომელიც აქ სრულდება. და მეორე, არის უამრავი მექანიზმი. უნდა ამოქმედდეს რაღაც პერიოდის შემდეგ უვიზო მიმოსვლა. საქართველომ უნდა მოითხოვოს ამ მიმართულებით პოლიტიკური გადაწყვეტილება, როგორც მოლდოვა მიიღო ეს თავის დროზე. ასევე ბაზრის გახსნის თვალსაზრისით საქართველომ, ანუ უნდა დააჩქაროს არა მხოლოდ ხელმოწერა, არამედ მისი აღსრულება. ის რომ საქართველოს მოსახლეობამ ამით მოტანილი ეკონომიკური სარგებელი და ეკონომიკა და უსაფრთხოება ბუნებრივია ერთმანეთზე დიდ წილად არის გადაბმული, იმიტომ რომ თუ კი საქართველოს შემოვიდა დიდ წილად ევროპული კაპიტალი, მას შემოყვება მექანიზმი, როგორ უნდა დაიცვალოს კაპიტალი. რადგანაც დღეს საქართველოში არ არის ევროპული კაპიტალი, ამ მცირე დოზით არის, ამერიკული კაპიტალიც ძალიან მცირე დოზით არის. შესაბამისად, მისი დაცვის მექანიზმებიც მცირე დოზით არის. ანუ ამიტომ მიმაჩნია, რომ ასოცირების ხელშეკრულება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი მექანიზმი მომავალში საქართველოს უსაფრთხოების და წინსვლისა, იგივე ნატოს მიმართულებით და იგივე ევროკავშირთან დაახლოების მიმართულებით. წევრობა შორეული პერსპექტივა და საერთოდ შეიძლება ამაზე ვიდაოთ, საერთოდ კარგია, ცუდია, რა პირობებით შეიძლება მიუახლოვდეს საქართველოს ევროკავშირს და გახდეს წევრი ან ვერ გახდეს წევრი, მაგრამ მთავარი ეს არის დასავლურ სამყაროსთან ინტეგრაცია სხვადასხვა ფორმებით. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო ნაბიჯი, ამის შანსი საქართველოს აქვს, მიუხედავად იმისა, რას გააკეთებს რუსეთი უახლოესი თვეების განმავლობაში და საშიში სიგნალი არსებობს, იგივე სომეხი დეპუტატების განცხადებები ნატოსთან და თურქულ შეიარაღებულ ძალებთან საქართველოში და იგივე პასპორტების თემა, რომელიც გადასამოწმებელია და ამას ესე ვერ ვიტყვით ახალ სახალ. ხო, ნამდვილად ვერ ვიტყვით, თუმცა საქართველოს ხელისუფლებამ აუცილებლად ძალიან სწრაფად უნდა გადაამოწმოს ეს ინფორმაცია და თუ კი მსგავსი რამ დასტურდება, რეაგირება უნდა იყოს ძალიან მკაცრი და მყისი. კიდან გამომდინარე, რომ სცენარი ემსგავსება უკვე ჩვენთვის უკვე კარგად ნაცნობ სცენარებს და ასევე ყირიმის სცენარს, აქედან გამომდინარე პრევენციული ნაბიჯები დღესვე უნდა გააკეთოს, თუ კი ეს ყველაფერი დასტურდება. თუმცა თუ არ დასტურდება, არც ეს არ არის მაინდამაინც, მე მაგალითად ვერ ხედავ გააქტიურებულ დიალოგს სომხეთთან. იქიდან გამომდინარე, რომ ზუსტად ორი კვირის წინ და ახლა ესე მახსოვს, სომხეთის პარლამენტის დეპუტატმა, სახელი და გვარი არ მახსოვს, მართველი პარტიას წარმოადგენდა, რესპუბლიკურ პარტიას, რომელიც განაცხადა, რომ მაპის მინიჭების შემთხვევაშიც კი სომხური საზოგადოება საქართველოში, განსაკუთრებით ჯავახეთში, ვერ აიტანს თურქული ძალების მათ ტერიტორიაზე დგომას. ეს არის წმინდად პროვოკაციული განცხადება, იქიდან გამომდინარე, რომ იმ შემთხვევაშიც კი საქართველოსაც გაწევრიანდება ნატოში, ეს უბრალოდ არნიშნავს ავტომატურად, რომ თურქული შეიარაღებული ძალები შემოვლენ საქართველოში. ხა რუმინული შეიარაღებული ძალები ნორვეგიაში ატო არ დგანან, ამ სიტყვაზე სადმე სხვაგან. ხო, ეს წმინდა სახის პროვოკაციული განცხადება, მე ვერ მოვისმინე ვერც ერთ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლის
მიყოლა ამ განცხადებაზე ან ან სომხეთის ხელისუფლებას თუ მოსთხოვეს პასუხი, იმიტომ რომ ეს არ იყო ვიღაც ექსპერტის განცხადება. ეს იყო პარლამენტის წევრის განცხადება, მართველი პარტიის წარმომადგენლის განცხადება. ვიზიტი იყო პრეზიდენტის სომხეთში და მანამდე იყო ვიზიტი, ვიდრე ეს განცხადება იქნებოდა და საერთოდ ზოგადად მიმაჩნია, რომ საქართველოსთან, აზერბაიჯანთან და თურქეთთან განსაკუთრებით ყირიმის მოვლენებისა და საერთოდ უკრაინის მოვლენების პარალელურად უნდა გაატკეცდეს დიალოგი. იქიდან გამომდინარე, რომ აქ არის კონფლიქტური ინტერესები, სომხეთს აქვს, ანუ ასე ვთქვათ, ის არის რუსული ქოლგის ქვეშ და საქართველომ ძალიან მკაცრად უნდა დაუყენოს საკითხი, რომ აქ ჯავახეთში რაიმე მსგავსი მცდელობებიც კი ძალიან მკაცრად დაიჯება. მეორე მხრივ, აზერბაიჯანს აქვს ინტერესები ბუნებრივია, რუსეთი მასზე ზეწოლას ახდენს, აქ საქართველო აზერბაიჯანის, საქართველო თურქეთისა და საქართველო სომხეთის დიალოგი უნდა გადავიდეს ძალიან ინტენსიურ ფაზაში. ასე მე ვერ ვხედავ და ძალიან არ მომწონს. ნუ თავი დავანებოთ. ან საფრთხეები არის მაინც გადაცემის ბოლოსკენ მივდივართ, თუ რაღაც ორი წუთი გვაქვს და რომ შევაჯამოთ ერთგვარად, თქვით რომ საფრთხეები არსებობს, თუმცა მოლოდინებით იმის რომ დაშკარდება ეს ხელმოწერა, ის რომ ეკონომიკური სარგებელიც იქნება აქედან, ნატოსთან დაკავშირებითაც მე მგონი ვისაუბრეთ, რომ აქ არაფერი ტრაგიკული არ არის და არ ვიცი, თუმცა არის გარკვეული გააქტიურება ება რუსული ძალების, ამაზეც მინდა კითხოთ რამდენიმე სიტყვით, რომ გითხრათ, რაღაც აქციები იმართება, მართალია მცირე რიცხოვანი, მაგრამ რაღაც დაპირისპირებები მაინც არის. ეს არის ვინმე მხრიდან ინსპირირებული, თუ ეს თავისთავად ხდება? როგორია თქვენი მოსაზრება? თავისთავად ეს არ მოხდება, ეს ბუნებრივია, ინსპირირებულია, აუცილებლად აქ ჩახედვა უნდა ზუსტად სიტყვაზე, ვისი ფულიდან ფინანსდება ეს ორგანიზაციები, რატო ხდება ეს. მაგრამ მეორეს მხრივ ყველამ უნდა დავინახოთ, რომ ყველას აქვს საკუთარი აზრის გამოხატვის თავისუფლება და უნდა ქონდეს ამ ქვეყანაში. მთავარია, რომ აქ პოლიცია და სამართალდამცავი ორგანოები იდგნენ მოწოდების სიმართლეზე და არ მიცენ საშუალება აგრესიული ქმედების არც ერთ და არც მეორე მხარეს, მიუხედავად იმისა, რამდენად მისაღები ან მიუღებელია სიტყვაზე ჩემთვის, ანი გარეთ მდგომი ორი სხვადასხვა აქციაზე მყოფი ადამიანისთვის ერთმანეთის მოსაზრება. ანუ პოლიცია უნდა იყოს მოწოდების სიმაღლეზე და არც ერთ შემთხვევაში არ უნდა მისცეს საშუალება არც ერთ მხარეს და არც მეორე მხარეს ერთმანეთი დააზიანონ ან გადავიდნენ ისეთ რაღაცაზე, რაც მერე უკვე შემდგომ ესკალაციას გამოიწვევს მოვლენების. რაც შეეხება ზოგადად შეჯამება, თუ რა მდგომარეობაშია დღეს საქართველო და რა ნაბიჯები უნდა გადადგას. პირველი, ნატოსთან მიმართებაში არაფერი მომხდარა, ყველაფერი მიდის გეგმის მიხედვით. ანუ თუ კი არსებობდა გეგმა, ამ გეგმას მიყვება საქართველო და ბარაკ ობამას განცხადება არც აბსოლუტურად არაფერს არ ცვლის საქართველოსთან მიმართებაში. ერთი. მეორე, ასოცირების ხელშეკრულება და მასზე ხელმოწერა კი ძალიან ცოტა დრო დარჩა ამ ხელმოწერამდე, თუმცა აქ გარანტირებული ბოლომდე კიდევ ერთხელ ამ პარაფერი არ არის. აი ამ ორი თვის განმავლობაში პირველ რიგში საქართველოს ხელისუფლებამ არ უნდა მისცეს არანაირი მიზეზი დასავლეთს იმისათვის, რომ რაიმე ფორმით შეფერხდეს ხელმოწერა. და მესამე, ანუ კი არ უნდა ელოდნენ, როდის მოიტანენ ამ ხელშეკრულებას და როდის მოაწერინებენ ხელს. პირიქით, პროაქტიული პოლიტიკა უნდა იყოს და კიდე უნდა დააჩქარონეს, წინასწარ უნდა მოითხოვონ რაღაც მუხლების ამოქმედება, რაც მოითხოვა საგარეო საქმეთა სამინისტრომ და რაც კარგია, მეტიც წინასწარ მოითხოვონ სავიზო რეჟიმის გამარტივება, წინასწარ მოითხოვონ ბაზრის გახსნა, წინასწარ მოითხოვონ რაღაც რაღაცეები აღსრულების ნაწილში, რითაც ისინი ფაქტობრივად ეფექტს დააჩქარებენ ამ ყველაფრისას. და მესამე, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ პროვოკაცია იქნება ყველგან, ყველა ნაბიჯზე და საქართველოს ხელისუფლების მთავარი პასუხისმგებლობა იქნება საქართველოს ხელისუფლების კისერზე, რომ არ წამოეგოს ამ პროვოკაციას. და აქედან გამომდინარე, აი ეს არის სამი მთავარი მიმართულება, რა მიმართულებითაც საქართველოს ხელისუფლება უნდა იმუშაოს და აუცილებლად და აუცილებლად ამერიკის თეთრ სახლსა და კონგრესთან ძალიან ინტენსიური უნდა გახდეს ჩვენი მესიჯი და უნდა მივიდეს იქამდე და უნდა იცოდეს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, რომ მსგავსი განცხადებები საქართველოს ინტერესებს აზიანებს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა. საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი გიორგი რუხაძე გახლდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ის იყო გადაცემა ქრონომეტრი, რომელსაც მე ეკავე ფხვაძე უძღვებოდი. რამდენიმე წუთში ჩვენს ეთერში მთავარი საინფორმაციო გამოშვება დაიწყება პროკურატურის განცხადებით, რა თქმა უნდა, და სხვა საინტერესო თემებით, ასე რომ აუცილებლად გვისმინეთ. ხვალ 6-ის ნახევარზე ტრადიციულად შე ხვდებით ერთმანეთს, მადლობთ. დროა გავიგოთ. დროა ვიმსჯელოთ. დროა დავსვათ მწვავე კითხვები.
დროა მივიღოთ ამომწურავი პასუხები. Talk show Chronometry. ეკავე ფოძესთან ერთად. Radio Imece.